თიანეთის მერობის კანდიდატი თამაზ მეჭიაური მიიჩნევს, რომ ხელისუფლების წარმომადგენლებმა კერძოდ კი ზაქარია ქუცნაშვილმა თვითმმართველობის არჩევნების შედეგები გაუყალბა. ის ცესკოს განკარგულების გაუქმებას ითხოვს და მას უკანონოს უწოდებს. როგორც მეჭიაური ამბობს, სადაო კონვერტის გახსნა მისი პარტიის ნდობით აღჭურვილი პირებისა და ოპოზიციის წარმომადგენელთა დასწრების გარეშე მოხდა. 13 ადამიანის მიერ სამჯერ გადათვლილი 5 საღი ბიულეტინი ბოლოს აღმოჩნდა გაუქმებულებში, აცხადებს მეჭიაური. იქ ტერიტორიაზე ყავს ამას თავი, რომელიც აი ამ მარაზმს წერს, ეს არის ქუცნაშვილი პირდაპირ კითხვით, რომლის ინტერესი პირდაპირ ამ რაიონში არის სასახა, როგორც ფინანსური, ასევე მისი სხვადასხვა ბიზნეს ინტერესები, ну, რა თქმა უნდა, გარეთაც ბევრი აქვს, მაგრამ ამ რაიონში ყველა სტრატეგიული თუკირამი არსებობს, ყველაფრის ვიწისება ცდილობს. მისი სამოურავოა რა, მოგდეთ ხო, ქუცნაშვილის. ის არის, აი, რასაც ეტყვიან, იმას აკეთებს. მან ძალიან კარგად იცის, რომ მას უკვე ეხლა თუ ღამე შემოიპარება ხოლმე და დღისით გამოა რაიონი და ღამეც ვეღარ შემოიპარება, ამიტომაც ის მიდის ვაბანკს. არ მომხდარა უბნის კომისიის წევრების დაბარება, ანუ პროცესი რეალურად როგორც უნდა ჩატარდეს და მოხდეს განხილვა, არ ჩატარებულა. ყველა წესის და ყველა სტანდარტის დარღვევით დახურულად გაომჭვირვალეთ მოხდა ბიულეტენების აღდგენა მკვდრეთით, ესე ვიტყოდი, და სწორედ ამას ვასაჩირებთ ჩვენ სასამართლოში.